და ახლა კი კადრები, რომელსაც რუსთავი 2 სპეციალურად 31 დეკემბრისთვის ინახავდა. პოლიტიკა არც ისე სერიოზული სფეროა, როდესაც საქმე საახალწლო გამოშვებას ეხება. კურიერის არქივში 2011 წლის განმავლობაში საკმაოდ ვრცელი მასალა დაგროვდა და ახლა ჩვენ გასული წლის იმ ყველაზე სახალისო კადრებს შემოგთავაზებთ, რომელიც რუსთავი 2-ის კამერამ ჩაიწერა. In the roses revolution Georgia, roses are weeping. Down with dictator. Why people born? Down with dictator. Why? Come on, baby. Down with dictator. Oh my God, thank you very much. Young player play in Weltmeister und was denken für young არა მგონია ძალიან დიდი პრობლემა იყოს ის, რომ შესაბამისი მთარგმნელები მოიყვანოთ. შეიძლება შექსპირის სიტყვებით ეწოდოს ყოფნა არ ყოფნა. თუ ბი. Why? ხო, უყვართ ჩემი ინგლისური აქცენტიანი საუბარი და ახლა ამ ენით ველაპარაკები მაგათ. Judo players und in Mannschaft habe große Konkurrenz nach dem dieser World Cup. ვერ დავალაგებ ფაქტობრივად ის წინადადება. ნუ თუ ასე ძნელია ქართულად ლაპარაკი, რომ ყველა მარის იცის ინგლისური ენა. თუ თარგმნეთ. You want me in English or in German? It's better in English, yeah? Yes. Okay. მე არასოდეს ინგლისური არ მისწავლია, არ ვიცი და ამას არც ვმალავ. ალბათ ესეც არის მიზეზი, რატომაც ხდება გადაკეტილი ქუჩა ტრაგედიის გასვლიდან ერთი კვირის შემდეგ. თუ ბი. Down with dictator. იმდენი ინგლისური ვიცი და ასევე თუ არ მეცოდინება მას სხვას ვათარგმნე, მაგრამ მოქალაქეები ხომ დავიწყებთ რაზე ვდავო? და აი ინგლისური არ იცი, არ ვიცი ბატონო. არ ვიცი და აღარც ვისწავლი, იმიტომ რომ ეს არის იმპერიალისტების ენა. ვანო შოუს სახელი როგორ ჟღერს? საიდან და რას ნიშნავს? ზე ვანო შოუ? აი, აქ არის ვანო შოუ. ხო, ეს არის ვანო შოუ. არ ნიშნავს? სხვა რა ვიცი. რატო არ ვაგებს? Мое мнение личное, что исходя из нашего личного опыта, что მაგიდები დაგვისმეს. პოლიტიკა უსასრულოდ გაგადო. ნუ ნერვიულობ თუ შეიძლება დიმიტრი გამოდი რა. ხოჯა არ გინდა რა ნერვიულობები კაცო რა. ნაცვლად ხულიოების და კუტუნიოების დაფინანსებისა, ხელისუფლებას მოუწოდებთ თავი დაანებოს წინა საახალწლო ორგიებს და ღრეობებს. ეს რა მაგარი გოგოები არიან, იფიფდებიან და ესე ცოტა უფრო ლამაზები რო იყვნენ, არა უშუალოდ. მაგრამ ეგეც თვალს ახალებს. Одной моей подруге страшно понравились грузинские мужчины. ნახ ქალები არიან. ბიჭი გამოდიან ქალები. კი. What you gonna do with all that junk inside your trunk? I'ma get you drunk, get you love drunk off my hump. ახალგაზრდობა არ არის. თუნდაც აი კარგი გაგებით ვიტყვი. არ გატრაკება. პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ ახალგაზრდის შემადგენელი ნაწილია ეს. ახალგაზრდული ბუნების შემადგენელი ნაწილია ეს. ვენეციის კომისიის შეფასებით არის ის დოკუმენტი, რომელიც ხელს უწყობს დემოკრატიულ არჩევნებში ჯახდარი. აი ბიჭო, გაცაცო, ვერ დავამთავრეთ ამ. კაი ბიჭო, დამანები რა. ძალიან მეცინება შენ. დასრულდა პროცესი, რასაც ქვია საარჩევნო კოდექსის მიღება.. ამაყენე, წაიქცევი ამაყენე. ჩვენ გვექნება ძალიან საინტერესო ახალი ფასადი უკანა ნაწილში. და შესაძლებელი იქნება ღამე კონცერტების გამართვა, ისე რომ ადამიანი იჯდება ვთქვათ თავის საჯდომზე, დასაჯდომ ადგილას ვგულისხმობ, არა თავის საჯდომზე. ეგ არა გავუშვა. რა თქმა უნდა, ორჯერ ორი ორია. პირობითად ნახევარი მივეცი 50%. ყოველდღიურად აღევლინება ხოტბაი და დიდებაი ამერიკელებისგან მოვლენილი წმინდაო მიქელა ბიძინას. ფული, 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 ფული. შენ გაიძვერა, შენ ციხეშია შენი ადგილი. სად არის დაცვა? კაჩაღო შენ. გაიყვანეთ ეს კაცი. შენ კაჩაღო დატოვე ეხლა შენ. ახალ ვარ და ვიტრიალებ, ხან წინ ვიქნები, ხან უკან გავალ, შემოვალ. მართლა ჩაო და ჯანდება თქვენ. ნუ აი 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 ამ მიარა საარჩევნო უკაცრავად თავიდან. საგანმანათლებლო და სამეცნიერო კუთხითაც. ძალიან კარგი. თქვენი პირადი ემოცია როგორია აი ამ ფილმის? ჩემი პირადი გადავირიე. სამწუხაროდ სიმართლე არც ეს არის, მაგრამ იცოდეთ რომ სიმართლე არც ეს არის. ევროსაბჭოში მივიდეთ და სიმინდებში გავიჭირდებით. მახსენდება ლურჯი მელია ზღაპარი. ეს სხვა მურთმილი მახსენდება, ეს არის მურთმილი ყურშა გაღეყეჩდა და ძალიან ბევრი ბიჭო, მაინდამაინც ესეთი არ უქნა. ჩემი ცოლი მოკლავს. Are you ready? დეგურა არ გადაუყლაპია ჩემ ბიგმენს გადაყლაპა მერცხალი საუბედუროდ. აღტაცებული ხო ბოსავით რო არის და თვალებში რო თოლარელი უჭრია. დეგურა იქ არ მივიდა. დეგურა უნდა მოიპარეს. შიელტურასავით ფულზე დამიცადმელული როა მთელი თავისი ცხოვრება. Ensemble découvrir ma liberté. Oubliez donc tous vos clichés. Bienvenue dans ma réalité. იქნებ შერცხვეთ ამის გაკეთება. მე მგონი არც თუ საუკეთესო როლია პოლიტიკაში ლეღვის ფოთოლი. რასაკვირველია, ეს ყველაფერი არ არის თქვენ წინ, მხოლოდ დღევანდელი დღისთვის მომზადებული კურიოზების კიდევ ორი ნაწილი გელოდებათ.